ერთკაც და ეს იზმრა. თითქოს თოჯინა იყო. ხელში აბურცავებდნენ, თმებს უწეწავდნენ. მოკლედ ყველა თავის შუაზე დაატარებდა. და რომ გაეღვიძა, ესეთი რამ იკითხა. ეხლა მე ვინ ვარო? ადამიანი, რომელსაც და ეს იზმრა, რომ თოჯინა იყო, თუ თოჯინა, რომელსაც ეს იზმრება, რომ ადამიანია. აუ, ძმურად რა, შენ გადაგრევს ეს კონფუცია თუ ლაოძი, მიდი რა დაუკარე. გავიდა ისე ჩქარა, ისე ჩუმად გაიპარა, თითქოს ამ დღეს ვინმე წუთებს უთლიდა. დღეს აღამოს დაემალა, თვარე ღრუბლებს მიეპარა, ვიღაც ქალი ღამე სალამს უთლიდა. გამარჯობა! აუმარჯოს! სახეები გაიცრიცა, ყველაფერი ღამე თიქცა, სილუეტად იქცა მთელი ქალაქი. სალამ ბიჭებს! უფლები გვიჯეს! ჩაუცებ დაიცალა, მძალმა ნაბიჯსა უჩქარა, პოლიციამ ძოლს დაუწყო კამათი. რომა გუბე ვერ შენიშნა, იმ გუბეში მოინიშნა, წამოგადა გუბეს მწარე დაგინა. მერე რაღაც მოეწონა, წამოწოლა მოინდომა, იქვე მიწვა და დილამდე ეძინა. ტაქსმა რომ არ გააჩერა, კაც მოსწყინდა ტაქსის ჩერა, გამოჩნდა და ავტობუსში ავიდა. სახურავზე აძვრა, დაკრავილი ციკა გაძვრა, რომ არ ვპასუხეს უხმოდ წავიდა. მე ვიდე კი მარტოდ, მარტოდ დაშეშლილივით, ყველაფერს ვაკვირდებოდი ღამის შლილივით. ვიტველური მონტაბარი, ბავშვი ვიდარბოდა ეულ ქალაქში. ქარი თავის თავს დასდევდა, ზღვა ბუბუნით ბანს აძლევდა, და ყველაფერს ერქვა ღამის თამაში. მერე ღამეც დაიღალა, წასნათელი შეეპარა, ჩიქია ჩიქ-ჩიქ და როგორც ნუგეში. მა თვალი გაახილა, გაიკვირვა რაც იხილა, ვერ გაეგო რატომ მიცვა გუბეში. ბარემზე შიშა, შუშანა არა გრეშა, სუზანა. მე ვიდე კი მარტოდ, მარტოდ დაშეშლილივით, ყველაფერს ვაკვირდებო. Regavita ise chkara, ise chumat gai para. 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 Regavita ise chkara. Smebu. Odi. Gate. ნებას გაუმარჯოს. აუმარჯოს. აუმარჯოს. შაქარი დაგავიწყდა. შაქარი არა, მარწყვის მურაბა მომთხოვე ახლა. ერთი კვირა დამთავრდა შაქარი. მერე მაღაზიაში ვერ აიდე. რითი? ნისიაზე აღარ იძლებიან. დაგვიხურეს ნისია. ჯერ ძველი დავალიანება დაფარეთო. ო კარგი. დავფაროთ ერთ კვირაში. ისე ჩაი, უშაქრო ჯოკი.
სარეცხის ფხნილიც დამთავრდა. არა, თუ მეტყვი რეცხვაც უფხნილოთ, ჯობია, კი ბატონო. კარგი, ნიკო, მაცავი მუშაობა. უკაცრავად, რა გაცადოთ? მუშაობა. აა, მუშაობა. უკაცრავად. მეტყობა მე თვალს დამაკლდა და ვერ ვხედავ აქ. მუშაობისთვის აუცილებელ ატრიბუტებს. თუ თქვენ მუშაობას აი ამ ბარდაქზე. ხელი გაუშვი. რამდენჯერ გითხარი, ხელს ნუ ახლებეთ. ვინ დაიმახსოვრე? ეს სერიოზული მეცნიერული გამოკვლევა გესმის? მასმეუბნებ. 3 წელია ეგ მესმის ამ სახლში სერიოზული მეცნიერული გამოკვლევა მსოფლიო მნიშვნელობის ნაშრომი. მე კიდე დავიღალე გესმის. ელემენტალურად დავიღალე. ვიცი ნინიკო, შენ დაიღალე. ვიცი, შენ დილიდან საღამომდე საქმიანო. მე დილიდან საღამომდე უსაქმურო, მაგრამ ცოტაც მოიქმინე და მე რამდენიც გინდა იმდენი ვიჩხუბოთ. აჰა. ესე იგი ამიერიდან ჩხუბსაც შენი განრიგით ვაბილებთ, არა? შეგიძლია ცოტა ხნით გაჩუმდე. ძალიან გთხოვ, ნუ მიყვირი. მე მართლა შენი მოსამსახურე ხომ არ გონიო? კარგი. აცნა. შე გაღიზიანებული ხარ. ვიცი. გინდა რომ განიმოხდო. ესმის. ფასიკო, აღარ შემიძლია გესმის. თუ შეიძლება ადამიანს ელემენტალური რაღაცები ქონდეს, მეც ხო არა მაქარა პრეტენზია. კოსმეტიკა, ჩასაცმელი. ფასიკო, მის მენ საერთოდ. კი, ისე. ილაბარე. ჩემი სახლია. ოდა დაახვიეთ ორივე დროზე. ნინა, ჩემონინა. გათხოვა ხომ არ გინდა? მოგძენთ ბატონო გრიშა. აბა რა არის ახალი და კარგი? ისეთი არაფერი. ისე გავიდა ეს გაზაფხული. მე ერთი სიტყვაც არ მახსოვს შენ. მე სიყვარული თუ არა დაზაფხული კიდე სოქსურდეს. ვეღარ მიშველი. ვიცი, კარგი ხარ და მემალები, შემდეგ ეძებენ ჩემი ფიქრები და ამღრეული ჩემი თვალები. ჩემთვის ერთია სადაც იქნები. ნუ მათქმევინებ ამ გაზაფხულზე, ნეტარ მიწამეყაროს გულზე. ხოდა თუ მოხვალ ვარდებით ხელში, პოეტებს უყვართ ვარდის სურნელი, მე დავითვლები ხომ შენი ეშხით და სიყვარულით განუკურნელი. დავლევ სიყვარულს როგორც ტკბილ ღვინოს, გეტყვი რაც დამაქვს გულში პარული. მერე წავიდეთ. დავაგვირგვინოთ ეს სიჭავუკე და სიყვარული. ნინო! უკაცრავად ბატონო გრიშა ერთი თვით. არა უშავს? ფასიკო. ნინო, შენ იცი ვინ ვარ მე? კი, იდიოტი და დეგენერატი. ნუ მაშინ კრეტინი და არანორმალური. ნუ მაშინ ქუჩის ენას მე არ ფლობ თორე გეტყოდი რაც. ნინო, მე ახალი ნიუტონი ვარ. ახალი ეინშტეინი. ვინა? აი შენი სარაცხი ფხნილი. შენი შაქარი. შენი ახალი ბინა. და ყველაფერი რაზეც გიოცნებია.
რა არის? ეს არის ახალი ცხოვრება. ფიზიკის ახალი კანონი. ახალი სექსი, ნინო. აა ეხლა ყველაფერი გასაგები. გოგო, შენ გესმის რა ზეგელაპარაკები? ეს არის ნინო ფიზიკის ახალი კანონი, ახალი. ოღონდ ყველაფერი ჯერ კიდევ დასამტკიცებელია რა. რა არის დასამტკიცებელი? ყველაფერი დამტკიცებულია X, Y. მე არ მესმის ეგ შენი ფიზიკა. და თუ ძალიან გინდა, ბატონი გრიშა და იმას ელაპარაკი. მე წასვლას ვაპირებდი და ბატონო გრიშა, მე სამყაროს ახალი ფორმულა აღმოვაჩინე. შტოტი გავარიე. და შტოტი გავარიც კი არა, შეხედეთ. შეხედეთ ბატონო გრიშა. X, Y, MC კვადრატ. ბატონო გრიშა. გეიდა. ძიძრინავები ახლა ჩამოვაძებია ბატონო გრიშა. აი, აი, აი დაკვირდით. ჩემ ფორმულას კვადრატ ფორმულას. X, Y, შეფოთებული. და გულბაკ კოკაპნო მაიჩი. მაგრამ რაც წარმოადგენს ეს შენი ფორმულა პრაქტიკაში. თავარია პრაქტიკა, პრაქტიკა, პრაქტიკა. მეტყურა გიხსნა. უკაცრავ. არა უშავს. მე? ესე იგი, მიფრინავს თვითმფრინავი. სალონში შედან ქალები, ბავშვები, მოხუცები, კაცები. აა, კაცები სათქმა უნდა, მაგრამ მე სიგნალისტვის, რა შეიძლება მეტი ქალი და ბავშვი? დანდროს იწება ტურბულენტობა. ტურბულენცია. დიახ, ტურბულენცია. ოხ, какая натуральна сута. ტურბულენტობა უფრო და უფრო ძლიერდება. ქალები ყვირია. ხშები ტირია. მოხუცები იფსავენ და ყველანი შველას ითხოვენ. სტუარდესები მის პანიკაში არიან, ბატონო გრიშა. ლუდრა! მაჯნა ფთა კრენშია. ხოს მარცხენა. ბიჭკოკი ეს ფუზი, მიდი! დანდროს პილოტის თავს ხელსაწყოს, რომელსაც დავარქმე. ნინოს. და ტურბულენტობა. ქრება. და ჩემი ახალი ფორმულის წყალობით შეიქმნება სისტემა ანტიტურბულენტრენსი. და თვითმფრინავები აღარ ჩამოვარდება. ქალები იცინია. ბავშვები მღერია. და მოხუცები ბასიკო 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 ნუ ბლინ ты гений ну гений не гений но только щенят я кава мяцки бичо мяцки басико ძუძუები რომ გიელავს თრთოლით გაგიხდება დასრესილი ტილო გოგონა ხარ და დაკაცი ხტები მარმარილო ოი მარმარილო მადლობა ბატონო გრიშო არაფერს შვილო სოფლიო მოქალაქეობა. ეს ყველაფერი რეალობაა. ვაიმე, ვასიკო. და ეხლა რა უნდა გააკეთო, ვასიკო? ეხლა? ოო. ეხლა მივდივართ მეცნიერებათა აკადემიაში და ვაკეთებთ სენსაციურ განცხადებას. წადი მოიტანე ეს კოსტუმი. კოსტუმი? უი. რომელი კოსტუმი, ვასიკო? აი, ბარეგის ბუტიკიდან რომ ამოიტანე. ეს კოსტუმიც რა გერდა? 500 ევრო. 500 ევრო? 500 ევრო. კი, მაგრამ რა გვინდოდა ეს კოსტუმი? ნუ ახლა ნუ რეიტინგი რომ აგვეწია ჩვენთვის. ვერ გავიგე? ნუ ნახეს მეზობლებმა რომ წარმოვიღე ეს კოსტუმი და მე რეიტყვენ სადაც საჭიროა.
და უკანო დააბრუნებ რა სიტყვია? უკან დააბრუნებ? Ну, ветყვი ზომა არ მოერგო, თქო, რომ თვითონ ეგრე არაკეთებენ. და მე რა ვქნა? მომეს გავაუთავებ. მოდი, მოდი, ჩხარა, ჩხარა. ასე ხარ 500 ევრო. ეს მთელი ჩემი ერთი წლის ხელფასი. იქ შენთვისაა ასიკო ერთი წლის ხელფასი, თორე 500 ევროს ხალხი ერთ კაფეში ტოვებს. ეგეთი ხალხი მე არ მაინტერესებს. სხვათა შორის არც ეგეთ ხალხს აინტერესებს შენი ამბები. იმ პანკი ფრაფამონ კარონ ცეთემ ტიპცი ცვაზონ მეზამ ფაჟე ფეჟე ფე დონე მოა კერკმია ტიპე გამარჯობათ მეზობლებო გამარჯობა მაიკო მედაცვალე ოქრო ხარ და ოქრო დამავიწყდა დამავიწყდა თორე ისეთი ლექსები ვიცოდი სიყვარულზე იმიტომ ისეთი ამბავი მოხდა რომ შეგიძლია არ ამიხსნა. უკაცრავად. ეს ნინომ გამხადა, დაიკუჭაო და დაიკუჭაო არა. გასაგებია. უკაცრავად. ისე ამდილად რა რამ გადაგრიეთ? ხამერისთვის არის. არა, მე ღამე მირჩევნია, მაგრამ ნინომ ღამეთ ნაკლებად აქტიურია, გონებაო და დილი ჯობიაო. მეტა გონება და შუაშია. ნინო! დედაშენი მოვიდა დროზე. რომ იცოდეთ ქალბატონო ლიზი, რა ამბები მოხდა აქ? იმედია დეტალების მოყოლას არაპირებ. არა, რა თქმა უნდა, თავარია შედეგი. ისე შედეგიც ნაკლებად მაინტერესებს, შენ წარმოიდგინე. შედეგები ნინოსაც არ აინტერესებდა, მაგრამ ახლა ისეთ ხასიათზეა. ნინო! სიხარულისგან ისე ხმამაღლა ყვიროდით, მთელი მეზობლები გავაღვიძეთ. ხოჩა თქვენ? არა, ნინოს არ უყვირია პრინციპში, ცოტა წაუტირა სიხარულით. წაუტირა? წაუტირებდა, აბა რა სიზამდა ქალბატონო ლიზი, 10 წელია ვწვალობდა. 10 წელი რატო წვალობთ? აბა თქვენ გონიათ 100 ადვილია? კაც გააჩნია, мама კაც. არა, მაგაზე არ ინერვიულოთ ქალბატონო ლიზი. სულ მალე სოფლიოს ავალაპარაკებ. სოფლიოს არა იმას ალაპარაკებ. დოჟე მე რას პუჭი? აღჯერეთ არა. მოგწანით აქ. ეხლავე განახებთ ყველაფერს. ისეთ რამეს განახებთ, შეიძლება ყბა ჩამოგივარდეთ. მაგიდაზე? აა, იატაკზე. გარხმდილო. ბატონო? ვიცელი სიდედრი. იატაკზე? აა, იატაკზე იმიტომ რომ დამივარდა. აა, დაგივარდა. იმპოტენტო. ბოდიში მოიხადეთ, მე ფიზიკოსი ვარ. ო, ფიზიკოსი კი როგორ არა? გაუშლიათ რაღაც ფურცლებს და გონია რამე გამოუვა. თქვენ გონიათ არა? არა, გენეცვალი არა. არანაირი ფურცლები მაგ საქმეს არ ხშველის. დაგენიძლაო? რა. უშენ. აკაი ხალხო, რა ზეკამათობთ რა? მეტი ჩაიც.
ой რა ხდება? რა ხდება? ეს მე უნდა გიკითხოთ. რა ხდება აქ? უი მეტე მოგვილაცი. ვასიკოს ყველაფერი გამოუვიდა. აა გამოუვიდა ხო? თანაც როგორ? სადე ყურებია ჯერ? შენი ძე, შენი მანიაკი ხარ. მეც რომ მიპერებ და იმიჩვენებას? კაი, რა მოხდა მერედე? უცხო ხო არა ხარ არა? თე, დედა. ვაჟე, ვასიკო წყალი, დედა. დედა, დედა. გაიწიეთ. თავი დამალე. თავი დამალე. გაძალებდა? რას, დედა? რასთან იმას ფურცლებიო, მაგიდაზეო, ტახზეო, იატაკზეო? ნუ ცოტას ხო. მაგრამ არა, ნუ მეც მაინტერესებდა რა გამოუვიდა და. მოგიკოთა დედა. აი. შენ დაწყდარდი დედა, ხო? დღეიდან ყველაფერი ცირა კარგად იქნება. ვასიკო აკადემიკოსი გახდება. ნობელის პრემიას აიღებს. თვითმფრინავები აღარ ჩამოვარდებიან. ბავშვები იცინიან, ქალები მღერიან. მოხუცები ერთხმად. ვასიკო! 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 იგებო. ყველაზე გაჭირებულ ადამიანს გაუმართოს. გოგა! მაბადეთ, მიჭებო. გონის სიდედრი მიკვდება. აუ! რა ძვირფასი ტრაგედია დაატრიალებულა ოჯახში. ბიჭებო, თქვენ დამელოდეთ? გამარჯოს. გამარჯოს, აუგურის. მაგარიჩი შეზია ეწოდე. ა, სად არის? გაიგო, ლიზი, იტოვე? ა, გოგა. ნუ გეშინია. აი. ა. დავიღუპეთ, გოგა. რატო გაცო? დავიღუპეთ. ო! აბა. ნინე. კოფე ხო გაქვს? კი, როგორ არ გაქვს? კოფეინი უხდება გულს. არ დამტო. რა გაშინია? რა ვაკე გადაღება ლიზი? ასე უცებ არც ერთი ქალი არ მემიტოვებია მე. ხო, არა. რა გაშინია ლიზი? ჟერა ახარ ვაციგო? არამიშავს გოგა, ახლა არამიშავს. უფრო სწორად ახლა მაგრად ვარ. როგორც იქნა მივახციე ჩემსას. მიარწი ხო? კარგია? კარგია? კარგია კი არა, გენიალურია გოგა. აი შეიძლება რა მეტყვი რა თქო. არა და რომ იცოდე, რამდენი ვიწვალე. რატო გოგო? რა ვიცი მე, არაფერთან გამომდიოდა. რამდენი უძილო ღამე. ოხო, ხო შესაძალო, ა? ეთხა კიდეღან თავი ჩამოვიხჭვა. მაგიარკნა, ასეო. დამიჯერე, მაგიარკნა. რომ ვერ ხდება კაც არ გამოძდის ხოლმე. მე ერთი პატარა ჩიჩი და მოთავეულია მაგზარმე. თავარია ხალი მოეკიდოს ამას. დაგებით უნდა მოეკიდოს. ნინო? ნინო იგრევოდო სხვა მიმე რა მნიშვნელობა? არა, ნინო ამ საქმეში მაგარია. რას ლაპარაკობთ? არა, ცოტა წუწუნე კი უყვარს, მაგრამ ბოლომდე მოყვება. ეფშენი გირიბე. ო ჩალგოგო? რა, ბევრი ხალი აიტანდა ასეთ ამბავს. არა, ჩემი ვერ აიტანდა ნამდვილად. რა ისე შედეგს თუ გავითვალისწინებთ? ასიკო, ისე ეს გაშლილი ბურცლები მართლაშვილის მაგსაქმეს. ნუ როგორ გითხრა? აჰა, ცოტა უხერხული შეკითხვა ხო. რა მოხდა მე რა? მეზობლები არა ხო? აბარო, იგი. უბრალოდ მაგიდაზე ადგილი არ ყოფილს ხოლმე. რას ლაპარაკობ კაც? ხო. კლენად ვეფლობ სიტუაციას. ოჰო, მომენტებში მეც მასე მემართება, ხომ იცი ვასიკო? ხანდახან არ გამომდის ხოლმე. იო. ამობენ მაგიდაზე მოდაში ეუდეს, ა? ისე ყველაფერი უნდა სინჯოს კაცმა. თან ზომას ემთხევა? ის განა ხო? ა? რა უნდა მარხო იო? შენ არას ბიკაცმა ყველაფერი უნდა ნახოსო. მე შენ ახლა ისეთ რამეს განახებ. შენ ახლა ისე რა ზიათქვი? მიდა შენ გეიშებს ანახე ქოგნაში.
ორი შენავას? მოიცა გოგა, სად მიდიხარ? დადე ვიჟა იგად მეთქი. მოიცა, მოიცა, აი ნახე. რა არის ეს? წაიკითხე. ხო, ო? ხო ის მოგცემ აღლა მე შენ. ხუ კი არა, შეხედე. X Y N Z. რა X Y, ბიჭო, ხო შეხوار გაჟრიალებს. გოგა. მე შეგვენი ფიზიკის ახალი კანონი. ანტიტურბულენტ რევერსი. და თვითმფრინავები დღეიდან აღარ ჩამოვარდება. Je ne physique. Ben şeyge konaro, bagi dazio, ho. Vay ne abanat gareka. Daudax khalxo sastraplos. Argida ara, argida ese chotaki damagda khoch. Ну гешиня лизи? Не, ну гешиня, арафери არ მომختара. როგორ თუ არ მომختара? ეს სოფლიო მნიშვნელობის აღმოჩენაა. ა? მომილოცავ, ჩემო ვაციგო? თქვენთვისაც მომილოცავს, მე ახლა საქმე მაგდა, დრო არ მაქვს. უნდა წავით. თქვენ რა გითხარით მე? მაიცა. თვითფრინავები აღარ ჩამოვარდებიანო? პრაქტიკულად არა. ჩავთავ ნინოს და ნინო ჩავთავ? ხელსაწყოს არ ქმევს ჩემს ახელს. აჰა. ხალხო, რა ნინოს ჩავთავთ? რა ხელსაწყო? ჰა, რა თვითფრინავი? თქვენ მეგონი, მართლა კიდევ გამარეკინოთ? მოითმინე, ქალბატონი მშვენიერი ლიზი. მე მგონი ხვდები რაშიც ასა. ეხლა რა საპირებს? ახლა მივდივარ აკადემიაში, სკანგულაფერო და ვაკეთებ განცხადებას. მე? და რაც თავარია, მალევე ვიწყებ მუშაობას ხელსაწყოს გამოსაშვებად. და რა ეღირება ეს შენი პრიბორი? 10-15 მილიონი დოლარი. და რამდენ ცალს გამოუშვებ წელიწადში, როცა გამოუშვებ? ახლობებით 1000 ცალს. 10 მილიარდი? აშშადით ლიზი! აშშადა ქვეყანა ლიზი! აშშადა, აშშადა! გადაშა საქართველო დინო! და ის ბიუჯეტი ვასიკო! ვასიკო! ამის გერა და ვასიკო გენიოსია! ინდავაც ამაკლებს თქვენს იმედებს! ამაკლებს იქაში! შენ ამდენს მიიღებ ვასიკო! სუსტად არ ვიცი. მე ვიცი სუსტად. რამდენს, რამდენს? რამდენს და სამში არ? აბათიო. მოკლედ, ვერაფერსაც ვერ მიიღებს ეს თქვენი გენიოსი. ეს რატომითო? ჯერ ერთი შენ, ჯერ კიდე ვასიკო ხარ და რა ენშტეინი. მეორეც ის რომ ვის რაში აინტერესებს შენი გენიოსობა, ხომ არის შემთხვევით? მესამეც სანამ შენს გენიოსობას დაუმტკიცებ სოფლიოს და გარღვევ ბიუროკრატიულ აპარატს, შენ უკვე მოხუც იქნები. და მეოთხეც, ამ ხელ აღმოჩენას მარტო შენ ვერ გააკეთებ, ვაშა. თანა ავტორს შემტენია? ავტორებს. და წილსაც მომთხოვენ? წილებს, ვაშა, წილებს. აბა რა უნდა გქნათ გოგა? ხ
ხო, სკანგოლი ვაფირო. ამხანაგებო, სასწრაფოდ უნდა გავყიდოთ შენი გამოგონება უცხოელებზე. რატომ უცხოელებზე? ჩემი სიძე პატრიოტია. მაშინ იაპონელებზე? აეგენი არიან თუ არიან პატრიოტები? ვასიკო? კარგი. დაუშვათ და დაგეთანხმეთ. ვინმე წარმოგიდგენია როგორ უნდა გაკეთდეს ეს ამბავი? წარმომიდგენია და ძალიან მაგრად მუშაობდივე მაგ საკითხებზე ადრე. მაცალეთ ერთი ორი დღე შეგახვედრებთ საჯირო ადამიანს. მაგუც უშოვით. მაგრამ ფულზე ხმა, კრინტი, სკორონი. რატომ? დაგვაწერენ. მაგუცას დაგვაწერენ. მაგუც დაგვაწერენ თუ დაგვაწერენ. ისა. რა ისა? ისა კი არა, ვინ დაგვაწერს? ვინ დასამშობლო? სამშობლო? სამშობლო. სა, რატომ? იმიტომ რომ ადამიანი მუდამ ვალშია სამშობლოს წინაშე. ხვარი პატრიოტი შენი სიძე. ნუ ეხლა არც ისე მაინც და მაინც. აი მაგაზე დაგიჭერთ. ჩვენ ვიყავით, ვართ და ვიქნებით სამშობლოს პატრიოტები. ვერას სოდეს ვერ ამოვალთ სამშობლოს ვალიდან. სამშობლო. სამშობლო შენი დიდება ბრუნდება ამოდის მზე და აღებს კარს ასე ნანატრი თავის უფლება შეიძლება მაგარი სწავლისაც და და მე ვაწვევი ბიჭონ ის სწავლისაც ეს ძიმელები არა ვარ ა ბიჭებო, მომშვიდობა. გაუმარჯოს ბიჭო. გაუმარჯოს ბიჭო. ე, წამო რა სხვაგან ვიფას. სადაც გინდა წავდი. ბიკა, როზეს ახში. სადა ხანი ვიქნები რა ადე? ისეთი გადაგებული ჩემს. რა დამდები? მე მიდასაჭიქრა. შევღებე შეო. დასაჭიქრა. შეხوارებულთა ქუჩაზე. სიყვარულის წვიმის წვიმს მე დავდივარ ამ ქუჩაზე და ხესვგავარ და სეტყვიც ეს უცნაური ცხოვრება Oh, oh, oh.
ვაზიკო ყავა როგორია? შესანიშნავი. ნინო, სადა იკარგე? ტორტი იუბილარს. ტორტი? დღეს არაა ჩემი დაბადების დღე. დღეს შენი მეორე დაბადების დღეა, ვასიკო. შენ ნიუტონის ახალი კანონი აღმოაჩინე. ნიუტონის არა, ფიზიკის. მი თუ მეტეს ამ თარიღს მალე მთელი მსოფლიო აღნიშნავს. ფანტასტიკურია. თაფლობის თვე გამახსენდა. რა ხომ არა ხარ, ვასიკო? კბილეული ტვინის უჯრედებს ააქტიურებს. რა იცი, იქნებ ახლა უბენზინო თვითმფრინავიც გამოიგონო. ო, ეს თვითმფრინავები. ფიზიკაში არა, მაგრამ მაყუჩია მაგარი. რა კარგია. რა იყო, ცოტა ინგლისურში წამომეცადინებს. მაგაზე ნუიდარდებ ჩემი ლიზი, მაგ ისეთი მამაზაღლია, ქართულსაც ახერხებს მოხერხებულად. ეთილი იყოს თქვენი მომბრძანება, ჯუნიორ. მარეკ ლოუ ჯუნიორ. ძალიან სამხიარულო. წამომზადე. მიდი, დაახალე. გაჩემა იმონო. ჯორჯიან შაგერის. ბატონო მარეკ, მოგზამდით. Welcome home, Mr. Low. დედა. Nice to meet you. ხუში. I am Vasiko's wife's mother. ა, სიდეტრი. Vasiko's wife. Glad to meet you. ალეს გიდე? Vasiko. Oh, Neuenstein. Oh, oh, oh. Let me to Mr. Vasiko. Vasiko. Oh, sorry. Sit down. Thank you. Planes. Თვითმფრინავები. Yes. მე თვითონ აუზი. Vasiko ამბობს, რომ ჩემი ფორმულაო დასის ფანტასტიკ. Tage, September, Avril, Juni, November,
Ja, ja, natürlich. Warten Sie bitte. Radavamice, schön slamas toales. Dam damamix vos es alumelem. Ich so dem Trotz. How much? Ra, how much? Ra, how much da, bina sqargedio. Razia es kats mosuli. Batsale. Marek. ეს კაცი ფიზიკოსია. არის ის ვაჭრობა, მაგრამ მე და შეხო ვიცით. Yes, yes. ხო და თუ yes, დაეხმაროთ ქართულ მეცნიერებას. Help me. მეგია რაღაცო, ფიზიკოსი. Okay, okay. დაიწყო. ხო და თუ დაიწყო, პირველ რიგში ეს ბინა ხო უნდა გამოუცვალოთ. I'm ready. ხო უნდა იყიდოს ვერაზე ან ბაკეში? ერთი 200-300 კვადრატული მეტრის ბინა. ვაიმე. ადრია ჯერ. Yes, yes. იქ гараჟი, ევრორემონტი, ხომ უნდა იყოს? გასაგვირველი. Oh, yes, ევრორემონტ. მერე ჩემი ბურსა, კაცი ვაკეში ან ვერაზე რო ცხოვრობს იმ ბუხში. შაბათობით არავიდეს ხნეჩი სამსართულიან დაჩაზე. Tavisi basein. What does mean dachaze? Fazenda. Ah, villa. Ritavlen es patiosani adamianebi. Villaze tu are qolebat erti makana. Tsaltsalke da samives ertat. I don't understand. One car for family or per person? Su ramdeni? Ramovida Julian. Tito makana tsaltsalke samives. Da erti saerto didi. Big. Ah, okay. Eklahator. And? Egromeli endia. Finalistu gagzelebis. Goga, goga, please. Time is money. Kho, tu pulze tsavida saubari chemo Julion da arishli shensas. Saumato tamas erti 10 limoni morcha kvalebe. Lemon fruit orange. Ara, no, Julion. Orange, bachchas da oranjeria chven tu domigidit. Limoni, mtsvane, mtsvane. Ah, bags, bags. Okay. Okay. Erti 10 limoni offshore-ul zonashi. Offshore-ul zona khoitsi? Goga. Offshore, it's is nebismere idioti. Ho da, datvale. One minute. I think it's good business. ისა ეთქი როგორ იქნება? What? რა საავტორო უფლება ვიდო? საავტორო უფლება. ამ ფორმულას სახელი ხომ უნდა დაერქვას? ასე გამოდი.
იო, ეს კაცი მოვიდა რომ იყიდოს. პრაკაჩი კი არ უნდა იყოს, უნდა იყიდოს. ხვდები სხვა. Wait, wait. Mr. Vasiko. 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 თქვენ ფული თუ რას მეკითხება? რას გეკითხება და დაფნის ფოთოლი გინდაო ლობიოსთვის თუ ფული ცხოვრებისთვის? არც ერთი არ გვაწყენდა, გოგა. Oh no, ma'am. Only one of them. Rato. Ratom da araoficialurat qidulobs da imiton. Svata shoris chven ofitsialuratats gvaqobs Goga. Ras melaparigeb. Ki magram amas aqobs. An im ofitsialuridan randomi puli dakchebat. Itsit. Junior, davedit. Shechertit. Vasiko. დაფიქრდი 300 კვადრატული მეტრი ბინა პრესტიჟულ რაიონში 350 yes yes ევრო რემონტ აგარა კითხვენში სამი მანქანა ყველას ერთად და ცალ-ცალკე 10 მილიონი ოფშორკაში მეტი რაჭი უთხარი დამკაც კაცურა ვასიკო როგორ არ გესმით ხალხო ეს უბრალო იყიდე გაყიდე ხომ არ არის არა მე ფიზიკოსი ვარ მეცნიერი განამეტი რა უნდა შევქნა ამ ცხოვრებაში რომ ჩემი სახელი დარჩეს ამ ქვეყნად? რითურ გაიგეთ ხახნო? სახელს ყარგავ გესმით? ზატო ყველაფერს შოულობ ცხოვრებაში. ღმერთო, რატო ხარ ასეთი უსამართლო მომენტებში? ბონჟურ, მეზობლებო. ბონჟურ. ო, არ ვიცოდეს თუ რაღაც უკანდათ. Marco Junior. Jean-Paul Starshi. Ninico, im costume stvaritot barem tsavigeb. Chven mezobles mama moukda da kuboshi unda chaatanos. Rogor iktsebi Jean-Paul? Ikhev chvens gchirdeba es kostumi. Kuboshi rom chamats va? Ino moukda mes bichet. ძალიან საწენია, მაგრამ არ იყო ვასიკოზო, მაიცი. არა უშავს. სხვა დროს შევურჩევ. აბა! ადიოს. ვაიმე? რა არის? პიტნო! აი. იქნებ გვაცალო სანამ სტუმარი წავა. როგორც ამურა გაქრება ეს პიტნო? ვიქნებ ეგრე იყო. აა, დაიწყო ეხლა, დაიწყო ეხლა. მე ესეთ კოსტუმს არცაც არ წავიღებ. გადამიხადეთ 600 ევრო? იბათ. 500 ერთა. აი 500 იყოს. რა 500 ევრო შეგვარგირიგინებს? მამდენი ფული ერთად არ მინახავს ცხოვრებაში. ვა, შემასცენე რა. ძალიან გამადათ ფიცი რომ არ გინახავს. ე. ვაზგა. мама შენი რატო იჭღანი ვაქ, ა? როგორ გამლატავდა ეს second hand-ის ბარიკა ესა? რა თქვი? მე ვარ second hand-ის ბარიკა? შე პენსიონერო ბოზო შე. Pensionero, Matia, ai me coca. Ma te no vai con me. Che pensione c'hai? Che mi coca? Ciao, da da da. Parina, che tal passo? Gatti, che tal passo? Che? Te lo vai con me. Mi dai sa? Ma sei? Che? Cazzo, sfiglia da. Ese, ese. Ese. ბოზო! ჩემო გამა კაკა, ამი ფალა ფალი, ამავრე ფოსები, თავა ფენა ფალი, აგარ ამი თვენიკა უკვა თვალიანი. ბავშვის ბაგენი ჭეშმარიტებას აღადებს. Устаме младенца. Ва! Ва, кацовес, видари, видари ეს. ой. ой. ой, გოგა, გოგა, წარმოგიდგენი არ ამიტხ რა. ვერ მომის. კაცობრიობა რა თქვი რა? არა, რა მაკადრა. პენსიონერო, პენსიონერო. რამჭის მე მას დასაბირ ფარეშო, ა? უ კაცრავე. ბრატო, კონსენტ. კონფლიქტი. კარგი კოსტუმი? კონეშნა. პარიზიდან ჩამოვიტანე, აი? How much? $500.
შენთვის. No, no, not for me. For Mr. Einstein. ვერ გავიგე? Mr. Asiko. Vasiko. Yes. Maybe you are a grand person here. მაგრამ თქვენ ვერ გახდებით Einstein in reality. So it's if you say yes, ეს არის პატარა present from my company. But თუ თქვენ ამბობთ არა, it's also პატარა compensation from grand person დრო დააკარგვინა. No. Time is money, my friend. Time is money. ეს არის reality. გოგა, წავიდეთ. ვასიკო, შენ მოინერეულებ. პარიზიდან ჩამოგიტან, პლატნო ვიბადიცელს. ხო? კალვერას ბანდა გალეს, ა? კალვერა ურატო. კალვერა ფახამ. ვა, რა იშოვე. აბა, პრემია ავიღე. ამ საღამოს ბიჭებს უთხარი გიტარა მიტანა რამე, ჩავждეთ. ჟამპოლ ატვეჩაეთ. მეზვას მეძნა. უკუჟას გაუმაჟოს. მაგარი ხარ რა, მაგარი რა. Ну, ეხლა შენ დონეს ვერ ვკაჩავ, მაგრამ კი, მაგრამ ჟან-პოლი ვინ დაგარქვა? ეხლა, მადლობთ. რანგი ძოლი რომ ყავდა, გახსოვს? კი, ძალიან. დაგიმარჯოს. ოდა იმან დამავკამ. ბელმონდოს გებხარო. ბუ, როგორ ვერ მიხდი, კაცო? გებხარ კი არა, მე მგონი თვითონ ეგარი. აბა, გაშორდა უმცოსო, როდეს? ხო რა, ცოტა ვისიანთ კბილეთ. მე რაჟასილის კაკ მორე კარაბლი ფრანცუსკი გრაჟანსვას დავირტყი რა. გურეშე? ესე შენ აქ სტუმარი ხარ, ხო? Ну, ეგრეთ შეიძლება გამოთქმა. რამე რომ კონდეს გასაგები დაუშვათ. მაგალითად. წახვალ ფირმაში და გაყიდი შენ ჯუაზე, ხო? ე გაცხედი იყოს რამე და მე რე ბიჭო ეს ხომ ის არის რა ჩვენ გვინდა? თქვენ რა გინდათ? წამოდი ახლა. ანანო, დედიკო ქოლგა წაიღე რა. რა თმინდა? გაწინდება დედა. მე რა? რამე ახალი დაწერე? კი. ვაშიგო? ვაშიგო. მოემზადე, ცოლი უნდა შეხტო. მრავალ ცოლიანობა დაუშვეს? აჰ, ვიცინეთ მეორე ხომ შენ. სერიოზულად მომიწმე. ბემონო მოდია. ჩემო, კეთილო ადამიანებო. ბელმონდო ბიშოვის საცოლეს. ვასიკოს უნდა დაფნის გვირგვინიც და ფულიც, ხო? ამიტომ ვასიკო უნდა გაშორდეს ნინოს. ბატონო, დროებით შეირთოს უცხოელი. ფიქტიურად. უნდა მიიღოს მოქალაქეობა. უცხოური. დროებით თუ ფიქტიურად? რეალურად და სამუდამოდ. გაშორდება ფიქტიურს, გაყიდის რეალურს და აიღებს. ვასიკო, მოდი ჩემთან. ი
აინშტაინმა? ამდენზე 20 მილიონი. мама მია. უნდა მას мама და ბაბუა, ისედაც ბევრი ვართ ამ საქმეში. ნინო, რა მოგივიდა? თორე შეუყვარდეს ის ქალი. რას ამბობ? შენს მეტი ვინ უნდა შემიყვარდეს ცხოვრებაში? რა სენტიმენტალურები ვართ ეს ქართველები. ბალონს მეისეთი არ ყოფილა შენ რომ გეგონე სიყვარულ მონატრებულმა გამომიგონე რად მეძებდიდა რატომ მიპოვნე ხომ ხედავ რომ ის არა შენ გეგონე რატ მეძებდიდა რატომ მიპოვნე ის არა კენობაში ქვიბლატა ოთჭო მე არ ადედას გეფიცე მე ძმაო ნახალოკელი ვარ და სადაც მინდა ქვიბლატა გაიგე ავარია მართალი იყოს კაცი. ეგრე არა ძმაო. წლები გავა შემოგრჩება. ხოლოდ სიზმრები. დაზამთრდება გვესტუმრება ლურჯი ფიფქები. დაგავიწყდები. დაგავიწყდები. როგავა და სხვა სულები სხვასთან იქნები და გავიწდები და გავიწდები როგავა და სხვასთან იქნები კომენტარების გარეშ
ახმირებს. ნახე რა ვიშოვნე. მაგიის კურსი? სად იყიდე ეს ისულელე? არა შვილო. მაგია. ძლიერი იარაღია. ადეპტის ხელში. წავა საზღვარგარეთ თავის ფიქტიურ ცოლთან ერთად. მითუმეტეს თუ იქ გახდა ნიუტონი. დაბრუნდება უკან? წაიკითხე. გვერდი მეცამეტე. თუ გსურთ რომ ძაღლივით ერთ გული ქმარი გყავდეთ, ღვინოში სამი წვეთი ძაღლის შარდი ჩავ. ფუ! რა საზღრობა? სამაგეროთ იაფია. საიმედო. მე მყავს ერთი ნაცნობი ვეტერინარი. დედა გაგიჟდი. არა დინო. შეხომიცი ტყუილად არაფერი არ ხდება. მაგია. ეს ისეთი რა. დინერე კაცობში ვღამეს. ალო. აუ! ჰეიგო. კონი მოვიტნენ. როგორ დავაჯეროთ ადამიანებს? ნებისმიერი სახის სისულელე და ტყუილი. რა უბედურებაა. რჩევები დამწყე პოლიტიკოსებს. თუ გინდათ რომ ვინმეს ხმა ჩააწყვეტინოთ, შეწვით ქათმის ენა, დაფქვით და წყალში გააზავეთ. რა არის ეს? დაგიქნიათ ამ კაცისთვის. დაწყნარდი დე. ჩვენ რა შუაში ვარ დე. დაწყნარდი ნანო, წყალი დალიე. ჯანდაბა და ცეცხლი დალიე სამართმა პირმა. დაახერო მაგით. ბატონო გრიშა, ცივი წყალი ბახმელიაზე გესია მოვნებად. წყალზე უფრო მე ახლა სხვა რაღაცა ვინდა. აწყნარდით ბატონო გრიშა, თქვენთან არ მოვსულვართ. სხვათა შოერის. მე სულად ავნერიულობ. წამო, წამო, ზურა. უჰ, დავიღალე კაცო. იმდენი ვირმინე არაკათი გამოსულიო. ხო და გოგო თუ დაიღალე ცივი წყალი. ეხლა ავიღე ეზოში. აგაშენა ღმერთ. მერე ცოტა მეტი ვერ დაასხიოს. აა! შემირძალი, შეგენა წვალე. გამარჯობა ბატონო გოგა. როგორ არის ჩემი ძვირფასი ძალი, ა? მადლობა არაგუშავს. ნუ გეშინია, მალე კარგად ვიქნებით. ჩაიგნებოთ თუ ყავა? შაი დაღავ აგერ ვასოს, მე აგერ წყალს დავლებ. აა! ჩემი ლიზი!
როგორ დადებით ჩემო ქალ ბატონო ლიზი? ა? რა არის ეს? სიდეტრი მყავსო, შენ უნდა თავასო. ვინო მოუტანია ქალს? შენ სამი წყალს კი არ მასმებს. რა არის ეს? ალბათ შამპანიური. ხო. ჩემო სასხმელი. რა იყო, გალო, ტელეფონია. ალო. ხო, მე ვარ ბელმონდო. ხო, ნახევიმე. ხო? საიდან? ფორმაკუტუ? ოდო? სადაა თუ იცი? კონსულია ბრაზილიასთან? ძალიან სამხიარულო. დაუჯეს ვერე, საქმე გააკეთოს და. ა, გენაცოლე გელოდებით. ბელმონდო. საცოლე ვიშოვეთ. უკვე არის შემოასო. უნდა დავასწოლოთ ეგ საქმე, ჩემო ლიზი. აუცილებლად, აუცილებლად. ზაბოდი, ზაბოდი, ზაბოდი. ტიბილისი, აგერ ვინ მოვიდა რაცა? შამპანიური. ჩამოსასმელი. აა, ეგ ვასიკოსია. აჰა, გასვება ვერ ხედავ, მაგრამ იყოს მაგრამ. აი. მირთი. ვასიკო, თქვი რამე. ვასიკო არდალიო. რატომ ვითო? ვასიკო, დავლიოთ. გაგვიმარჯოს, დედიკო. ვაინე. რა მოხდა, ლიზი? პირველად აბიძახა დედა. აჰ, არაუშავს, მაგისთანა შეცდომები მომსვლია მე ცხოვრებაში. ვასიკო, არ დავლიო. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, ვასიკო. აჰ, რა წყურებია, ბიჭო? სენ ბერნარის ფსელი არა? კაგი ჟიბლეთ! ჰა? რა იყო? მე გავგიჟდით თუ თქვენ გაგიჟდით? შენ იცოდი არა? ვიცოდი. აუ აუ აუ. რაიგე. დედა, დედა, დაგახერ. შე არ გასაგებ. გული გამიხეთ, კიდე ხომ რა დავიდებდებო? გაიხეთ. გული იმე რომ გამიხეთ, მოკლა. არა ნორმალურო შენა. შენ თურმე ციკში უნდა გამოდიოდი. აი, თითქი და სიკვდილი მაგას და გადარჩენა. აი. ვაიმე დედა. ვაიმე.
არიხა, ჰე, მოვიდნენ, მოემზადეთ. ნინო, შენ ვასიკოს დახარ. ლიზი, შენ დედა. მაგის დედა? ბონჟურ, ჯიგრებს. გაიცავით. ალო, ალმა. მოკურსი. ამათენაზე სუკა ნიშნავს სასიამოვნოა. აა, მაშინ შენ ძალიან სუკა. ეს გახლავს ვასიკოს დედა, ქალბატონი ლიზი. ოღონდ სუკის გარეშე თუ შეიძლება. აა, მალაკა მულაკა, უხა ხუხა და ვასიკო. აა, სუკ. თუ ეს კიდევ ვასიკოს დაიკო, ნინო. და თვითონ ვასიკო. გოგა, ცოტა უნდა ვიჩაროთ, თუ ერთ საათში მისი კვარი ელოდება. გათხოვილია, რაც. დაწნათ ყველა პრედიქცია. რაფერ არის ისე თუ გათხოვილია? გოგა, ბურმა პუტოში მატრიარქატია. იქ ქალები ეჩემენ კაცებს. ჩვენთანაც პრინციპში ასეა. იქ კანს უფლება აქ რამდენიმე მამაკაცი იყოლიოს. ხო, მიგიდღარი ჩვენთან ასაზია? ხო, მაგრამ იქ ეს ოფიციალურია. ო, ამაში ჩამოვჭით ნამდვილად. ნუ მიჩერები ხართ. გერი ალალმა, როგორ მომწო შენი ახალი საცოლე, ა? ალალმა, უნა ბაკა ვასიკო. ეს პეკო ტანანა პრიკო მანანა. მანანაო? არა, სიმპათიურიო, მაგრამ ცოტა მსუქანია. No problem, ვასიკო გახდება თუ საჭირო იქნა, მაგრამ თავარია ცოლა თუ მოიყვანს. ალალმა, გოგა ბაკარა, თუკარა ბაკარა, ვასიკო. თუ, მაკა მუკა. ანაგვაკა ბრაკარაკა. ბრაკა ბრაკა ანაგვაკა. მე სამი ქმარი მყავსო, მაგრამ ორის უფლება კიდე მაქვსო. გოგა ხაკა ფორმა ხაკა. ნაო? ნაო და ისე შემილია გოგა წავიყვანო ბურმა პუტოშიო. ოх, დიდი მადლობელი ვარ, დიდი სუკა ნამდვილად, მაგრამ მე უკვე გავაფეთქე ერთი ხალი. აკ. მუბაკა. აა, ე გოგა დურა. ნი პონიო? არა, დურა ნიშნავს სოლიანიაო. აა, ეს 100%იანია ნამდვილად. გესმის? რა თანამედროვე ნახონია დამას. ვასიკო. ცოტა მეგრულს გავს ჯოიცი. შეიძლება სწავლას არ დაგჭირდეს. ერთი კითხეთ უზმახარ, როდის წაიყვანს ბურმა კუტუში? პუტუში. პუტუში. ალალმა, გოგა, ბაკა, ლაკამაკა, ვასიკო უნა ხახა, ბუხამაკა. თუ ედურა სუკა. ბაკამაკა უკაშაშა. უკაშაშა? თუ კამალაკა უხახუხა. უხახუხა. რაო? რავდა, მოკლედ ვასიკომ რიტუალური ცეკვა უნდა ისწავლოს. უხახუხა. შობლებს რო მოეწონოთ. No problem. მე რა უნდა მაგას? ჩვენ პატივს ცემთ ტრადიციებს. არის ცეკვებს ჩემი ქმარი ვიღაც ველურების რიტუალურ ცეკვას. დუს! არ ხარ შენ ცოლი? და საერთოდ ეს ყველაფერი აბსურდს გავს, გოგო. რატო გავს? თვითონ აბსურდს. ჩვენთანაც ცეკვავენ ქორწილებში შალახოს და მაგისთან აქ აჯურის ცეკვა თუ არის კიდე ქვეყანაზე? საკითხავია, აი, ეგ არის. ნუ სკანდალი აფუდო. გეყოთ. ყველაფერს თავის საზღვარი ბოლოს და ბოლოს. რატომ უნდა ისწავლოს ჩემ ასიძემ ვიღაც ველურების რიტუალური ცეკვა? ვიღაც უხახუხას რომ მოეწონოს? ბორჩა, ჩვენ უარს ვაპობთ. ვინ ჩვენ საინტერესოა? ჩვენ, მე, ნინო, შენ.
და როდის მერე დაიწყე ჩემს მაგივრად ლაპარაკი, ჰა? ვასიკო, შენ რა მასხარა გინდა გახდე? გავხდე? რამე ჯერ კიდევ არა ვარ მასხარა. 10 წელია შენი უხახუხას დაცინვას ვიტან. შენს დაღლილ თვალებს, შენს ფარულ ცრემლებს, მე ფიზიკის ახალი კანონი აღმოვაჩინე, გესმის? ახალი კანონი. და იმის მაგებრად რომ ხელში აყვანს დამატარებდნენ. მარიონეტივით ვეძებ იქნებინან თოკი ჩამაბას და თავის ჭკუაზე მატაროს. იქნებინან ერთი ორი კაპიკი გადმოგვიგდოს, ნინო. რომ სარეცხი ფხვნილის პრობლემა ამოვიღო ამ ლამას თავიდან. მაგრამ მე ბოლომდე წავალ ჩემო სიცოცხლე. ველურის მეოთხე ქმარი კი არა. ჰარამხანას მეხუთე ცოლიც გავხდები. აი ამ რიტუალურ ცეკვასაც ვისწავლი. ეჭვი არ შეგეპაროთ. ალმა, მასალე როგორ მოვაწოდო თავი შენს უხახუხას? უხახუხა. აღლა თქვი. ბუ. ბუ. მუ. მუ კარგია. აღლა თქვი ბუ. მუ. აუ, ჩაგვეშალა ქორწილი. ბუკატუტუბანა ეტოტა ბუკანა. ბუკატუტუბანა. დედა. მუ. რაო? ავი სულიო. $100 million for your idea. $80 million, Mr. Vasiko's idea. We want show! We want show! We want show! We want show! We want show!
ქუჩებიც და ავტოებიც ბატონებს საბატონო სკიპლა დახარგვიაც მაინც დიდგულობენ როგორც ბატონები თითოეულ ქუჩაზე თითო ფარდაგია თოჯინების ქალაქი ჭრელი ქალაქია თოჯინების ქალაქში დღესასწაულია სულ პარადია მასკარადია თოჯინებით განან არ ირხევიან სახლებს უხლის ფერი გაზაფხულებს განიცდიან და არ შემოგრომის სიტიადეს თოჯინების ქალაქში სრული სიჩუმეა ძნული დუმილია ძნული ყველაზე ძვირფასი ქვის გურია ყველაზე იაფი პლასტმასის გული ცხადია, ცხადია, ცხადია